ხალხის მოთხოვნას გავანებოთ თავი რა. ხალხის სხვა რამეს ვამბობ. ხალხის მოთხოვნას კი არ გავანებოთ თავი. ხალხი ითხოვს ხალხი სახელით ლაპარაკი არ აქვს დღეს არავის ხალხის გარდა. და ეგეც ძალიან ისეთი არ არის რაღაც კონკრეტული მცნება, რომელი ხალხის, ბევრი ხალხი ვართ ამ ქვეყანაში. ასეთ ხალხია, ისეთ ხალხია. გასაგებია კი ეხლა დრავქნათ ეხლა სხვადასხვა პოლიტიკურმა ჯგუფებმა დაუშვათ ვინ რამდენ სტადიონს გაავსებს, იმაზე სტადიონებით გადავწყვიტოთ საქმე თუ როგორ ავქნათ, ხო? ეხლა რომ ვიღაცა უცბად სამი სტადიონი გაავსოს, რა ვქნათ და მოითხოვოს რომ რაღაც შეუერთეთ იმას სინგაპურს. მე რა ვქნათ?